და რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ გრიგორი კარასინი თანამდებობას ტოვებს, სავარაუდოდ მას ივან ვოლინკინი შეცვლის. გაზეთ კომერსანტის ცნობით, სერგეი ლავროვის მოადგილის თანამდებობაზე სამი კანდიდატია შერჩეული, თუმცა დიდი ალბათობით სწორედ ვოლინკინს დანიშნავენ. ის დღეს სამინისტროში საკონსულო დეპარტამენტს ხელმძღვანელობს და არის 60 წლის, სამინისტროში 81 წლიდან მუშაობს. მას ეკავა სხვადასხვა თანამდებობა, მათ შორის იყო რუსეთის ელჩი საქართველოში.